დადი ბრონდიცურფას ოტალი მაყურებლობა, როგორც დააქპერტით, განლო რამოდენიმე წუთმა, ძალიან სასიამოვნო კომპოზიციებმა გაიჟღერა, იმედია ბევრი ემოციით და დრაივით დაიმოხტათ, რაც შეეხება გადაცემას, როგორც აღნიშნე, გაგრძელდა და დადი ბრონდიც სტუმრებთან ერთად დროა წარმოგიდგინოთ და გაგაცნოთ, თუ ვინ არიან დღევანდელი გადაცემის რიგით პირველი ნაწილის, რიგით პირველი სამი სტუმარი. მაშასე, დავით ჩალამბერიძე, გიორგი გველესიანი, იმედა ონიანი, აქვე მინდა აღნიშნო, ძალიან მოყვეს, თუ კი ადევნებთ თვალყურს ტელეკომპანია მეგათივის საინფორმაციო გამოშვებას, იქნებით ინფორმირებული იმის თაობაზე, რომ ქუთაისში აქცია გაიმართა პროტესტის საწვავის ფასებს, სწორედ აქციის მონაწილეები ყავს ხელს გადაცემაში სტუმრად. ბიჭებო, შუაღამ მშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად, წარმატებულ დღეს და სამუშაო კვირას გისურვებთ და მოგესალმებით კიდევ ერთხელ. იმის ფონზე, რომ პირველად ხართ ეთერში, ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ არც თუ ისეთი რაღაც პოზიტიური ნიუსით, მაგრამ დავიტოვოთ იმედი, რომ მსგავსი ტიპის აქტივობები პრობლემებს ადრე თუ გვიან მოაგვარებს. მაშასე დავიწყოთ. აქციის მიზანი გასაგებია, მაგრამ ვინ ხართ ზოგადად, რატო შეიკრიბეთ და რა იყო აქციის მიზანი? მიმოვიხილოთ თითოეული ნიუანსი, ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ დაიწყოთ. ეთელი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმები. მადლობ ჩვენი მოწვევისთვის, იმისთვის რომ ამ პრობლემას დაუთმეთ თქვენი ძვირფასი დრო. ჩვენ ვართ რიგითი ქუთაისლები, რომლებსაც გვაწუხებს ის პრობლემა, როგორც ყველა საქართველოს მოქალაქეს, და გადავწყვიტეთ, არა ისე როგორც ყველა საქართველოს მოქალაქე, გავერთიანებულიყავით ამ საკითხის ირგვლივ რამოდენიმე ადამიანი, ვინც გავაკეთებდით რაღაცას მაინც ამ პრობლემის წარმოსაჩენად და ფართო მასების დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ ბევრს გონია, რომ ეს პრობლემა იმ ადამიანს არ ეხება, ვისაც ტრანსპორტი არ აყავს თავის საკუთარი ავტომანქანა, მაგრამ ეს არის ისეთი პრობლემა, რომელიც უმანქანო ადამიანსაც შეეხება. რამდენადაც საწვავის გაძვირების გამო ძვირდება ნებისმიერი პირველადი მოხმარების პროდუქტი, თუნდაც პური იყოს, წყალი, ნებისმიერ ამ წამლები და ასე შემდეგ. რა ჩვენ საცოცხლოდ მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე მოხდა თანამოაზრეების შეკრება. ერთმანეთი პირველად შევხვდით, ასე რომ ვთქვათ, ამ აქციის ფარგლებში. საწვავის ფასებმა უკეთ გაგაცნო და გამოიწვია. კი ბატონო. გიო გააგრძელებს ახლა რაღაც ნაწილს. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებლებს. მინდა გავაგრძელო დათო საუბარი, რომ ეს აქცია ექვემდებარება საინფორმაციო ხასიათს. მინდა რომ ეს ყველაფერი პრობლემის არსი რაში მდგომარეობს, მივიტანოთ მოქალაქეებამდე, ასევე გავაგებიოთ ხელისუფლებას კონკრეტულად რაში არის საქმე. მე მინდა ვისაუბრო თავიდან ბოლომდე საკითხზე, ანუ რატომ გაძვირდა საწვავის ფასი და რაში მდგომარეობს საწვავის გაძვირება. ჩვენ მოვიძიეთ ინფორმაცია და შედარებული ეს ყველაფერი გვაქვს 2016 წლიდან დღემდე ფასების მატება. მოგეხსენებათ, რომ აქციზის ფასი გაძვირდა 2017 წლის იანვრის თვიდან. აქციზის ფასის მატებამ გამოიწვია სამ სხვადასხვა პროდუქტზე ფასების მატება. ეს არის ბენზინის ფასზე მოიმატა 18 თეთრით, დიზელის საწვავზე მოიმატა 22 თეთრით და ბუნებრივ აირზე მოიმატა 12 თეთრით. Ну, ბევრი, ასე ვთქვათ, საკითხებია, რომელიც, ასე ვთქვათ, გავლენას ახდენ საწვავის ფასის გაძვირებაზე. უპირველეს ყოვლისა სამი საკითხი არის, ეს არის პირველი რიგში აქციზის გადასახადის, აქციზის განაკვეთის გაზრდა, შემდგომ ლარის დევალვაცია და მესამე შემთხვევაში ეს არის, ასე ვთქვათ, კონკურენციის სააგენტოს შესაბამისი, ასე ვთქვათ, მოქმედებები. ეს არის, რომ შეკრებილი არის ხუთი მძლავრი კომპანია, რომელიც ახდენენ საწვავის იმპორტს და ხუთი კომპანია ცდილობს, რომ არანაირად არ მოხდეს საწვავის ფასების დაკლება. ეს რისხარჯზე უნდა გაკეთდეს, ნუ უფრო მეტი მობილიზაცია უნდა იყოს სახელმწიფოს მხრიდან, რომ საწვავის კომპანიებს მიუთითოს იქეთკენ, რომ საწვავის ფასებმა დაიწიოს, ან რაღაც სერვისი შეამციროს, ან დაუშვათ რაღაც, მოიფიქრო რა. ანუ ალტერნატივებს თავაზობთ თქვენ, თუ გაქვთ რამოდენიმე ეს რა? ალტერნატივა ჩვენთვის პირველ რიგში შემუშავებული კონცეფცია რაც შეიძლება, ეხლა ჩვენ არა ვართ ეკონომისტები, ვართ უბრალოდ სამოქალაქო აქტივისტები, ადამიანები, რომლებიც სამსახელმწიფოში ამ ქალაქში ცხოვრობენ, გვაქვს მოძიებული ინფორმაცია და კომპეტენტური ადამიანებისგან ვიცით, რომ აქციზის საწვავის აქციზის განაკვეთის დაწევა სუმცირებ რო ვთქვათ, ნებისმიერ საწვავზე 20 თეთრით მაინც შეამცირებს საწვავის ფასს. Ну, ხა აქ კიდევ ეს უფრო მეტი, ასე რომ ვთქვათ, რთული პროცესია ლარის კურსის დაბალანსება, ну ესეც თავისთავად ახდენს გავლენას, რა თქმა უნდა. და ну, მესამე ფაქტორი არის, რომ ну
კონკურენციის სააგენტო უნდა მივიდეს და კომპანიას უნდა მოუწოდოს, რომ ეს კონკურენციის პირობები არ დაარღვიოს. თუმცა კიდევ ნიშანდობლივი არის 2017 წელს თვალსდები კონკურენციის სააგენტომ ყველა კომპანია დაახლოებით მილიონი ლარით დააჯარიმა თვალსდები, ზუსტად არის ზუსტად ციფრებში რამდენად არის ასე ვთქვათ ეს სწორად მოყვანილი. Და დღემდე ბიუჯეტის სასარგებლოდ კომპანიას არაფერი არ აქვს გადართილი და დღემდე მიდის სასამართლოში დავა. დიდი მადლობა, იმა და მოგესალმები. თქვენ მოგესალმებით, მადლობას მოახსენებთ მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. მე ვსალმები ტელემოყურებელს. პირველ რიგში რაც უნდა გაკეთდეს სახელმწიფოს მხრიდან, ეს გიორგიანს აღნიშნა, ეს არის აქციის ფასის დაწევა. და შემდეგ თვითონ ჩვენ გვაქვს ესეთი ფაქტები იყო, როდესაც სახელმწიფო კარტელური გარიგებების შედეგად დააჯარიმა წამყვანი კომპანიები იმპორტიორები, ვინც არიან. მიუხედავად იმისა, რომ იმათმა გადაიხადეს თუ არ გადაიხადეს ბიუჯეტის სასარგებლოდ ეს თანხა, მე ამას არ აღნიშნავ, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ თვითონ კომპანიები ერთმანეთთან შეთანხმებით ზრდიან ფასებს. არ აქვს მნიშვნელობა, უკაცრავად, არ აქვს მნიშვნელობა დაუშვათ რომელიმე კომპანიას უფრო ძვირი ან უფრო იაფი უჯდება საწვავის შემოტანა საქართველოში. ერთმანეთთან გარიგებით შეთანხმებლად მოქმედებს და ეს იყო ზუსტად იმისი წინაპირობა, რომ დააჯარიმა, მაგრამ ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს ეს ინფორმაცია, არ გვაქვს კი არა, უბრალოდ არ გადაუხდიათ ამ ჩვენი ეს დაუზუსტებელი ინფორმაცია, მაგრამ მე ჩვენ როგორც ვიცით, თვითონ სახელმწიფო ჩამოაწერა კიდევაც ამათ ის ვალები, რომელთაც დააჯარიმა. მაგრამ ფაქტია, რომ ერთ-ერთი ყველაზე გამომწვევი მიზეზი არის თვითონ კომპანიების კარტელური გარიგებები ერთმანეთის მიმართ. მოგეხსენებათ, ჩვენ როგორც საწვავის და ნავთობპროდუქტების იმპორტიორი ქვეყანა, ჩვენ კომპანიებიც თვითონ ამ საწვავს ყიდულობენ დოლარში და აქედან გამომდინარე ჩვენ კარგად ვიცით რა დღეში არის დღეს ჩვენთან ლარის კურსი, ძალიან ისტორიულ მინიმუმს, ანუ ისეთი კურსი აქვს, რომელიც არასოდეს არ ქონია, ასეთ გაუფასრებული ლარი არასოდეს არ ყოფილა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბოლო 7-8 წლის განმავლობაში მსოფლიო ბაზარზე ნედლი ნავთობის ფასი ყველაზე დაბალი არის ახლა ამ მომენტისთვის, ვიდრე ყოფილა ბოლო 7-8 წლის განმავლობაში, მაგრამ ჩვენთან პირიქით მხოლოდ იზრდება საწვავის ფასი. საერთოდ ერთი თეთრი ტკლება არ ხდება. და თუ კი კლავ მოიმატებს, რა შედეგებამდე შეიძლება მივიდეთ, ბიჭო? ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, არაპროგნოზდებადი შედეგი, რა შედეგი შეიძლება გამოიწვიოს. მე კიდევ ცალსახად მინდა აღნიშნო, რომ ეს საწვავის ფასი ურთიერთკავშირშია სამომხმარებლო პროდუქტთან. ეს არის პური, ეს არის სხვადასხვა პირველადი მოხმარების ნივთები, საგნები და ასე, ანუ ადამიანი რასაც ყოველდღურად იყენებს. უბრალოდ სწავლისა, რა შეიძლება გამოიწვიოს ფასების მატება? ფასების მატება გამოიწვევს ძალიან დიდ ეკონომიკურ კრიზისს, რაც ქვეყანაში არის. ანუ მითხრათ, სასაღად გამარტო ის საკითხი, რას გულისხმობ ამ საკითხში, ეკონომიკურ კრიზისში. კრიზისი ეხლაც არის, მაგრამ იქ უკვე უმართავი იქნება პროცესი, იმიტომ რომ ადამიანები ვერ შეიძენენ იმ პროდუქტს, რაც ჭირდებათ. და საბოლოო ჯამში უკვე შეიძლება ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, უდიდეს კრიზისამდე მივიდეთ. ეს ყველაფერი გამოწვეული ექნება გამოდნე, რომ საწვავი ურთიერთპროპორციულია, კიდე განმეორდები, რომ ურთიერთპროპორციულია ნებისმიერ პროდუქტთან. კიდე რაც შეეხება წეხანჩებს მოყვანილ ფაქტებს, რომ კონკურენციის სააგენტო მილიონი ლარით დააჯარიმა, ზუსტად არ დამიზუსტებია მილიონობით, მილიონობით, მე ეს ვიგულისხმე, კონკრეტულად მილიონით დააჯარიმა თქო არ მიგულისხმია, მიდა მაყურებლებისთვისაც და თქვენთვისაც, რომ განმარტება მოიყვანო ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს მილიონი არ ყოფილა. დაახლოებით ამას ზუსტი თარიღი არის 2014 წელს კონკურენციის სააგენტო ვა ეკონომიკური აგენტი, ანუ ვინც არის ეს ბენზინის სამართლის სადგური, დააჯარიმა ჯამში 55 მილიონი ლარით და დღემდე, როგორც ვიცი, როგორც გვაქვს ინფორმაცია, დღემდე მიდის სასამართლო დავები. და ანუ გამოდის საკითხი იმაში, რომ 2014 წელს, როდესაც მოხდა კონკრეტულ სააგენტო დაჯარიმება, როდესაც დააჯარიმა ნავთო კომპანიები, გამოდის, რომ იმის შემდეგ არც არაფერი არ შეცვლა, იმიტომ რომ ის ნავთო კომპანიები ამბობენ, რომ ჩვენ რა ტყუნები არა ვართ, ჩვენ მართლები ვართ, ჩვენ დავთ სასამართლო პროცესში რაღაც რიგი საკითხების გასარკვევად საბოლოო ჯამში და 2015 წლიდან. ეს ყველაფერი ხომ არ აძლევთ შემდგომ მათ იმაც იმისა, რომ
კლავაც მოხდეს ფასების მატება. Ну, შესაძლებელია. Ну, შესაძლებელია, ანუ ну, რაღაც ახლა არ მინდა რომ რაღაცნაირად იქეთ გადავიყვანო რაღაც ისეთ საუბარი, მე ძირითადად თემაზე მინდა საუბარი რაღაც სახელმწიფო არ მინდა ვახსენო კონკრეტულად ამ თემის იგი, მაგრამ მე ფიქრობ რომ დაუჯელობის სინდრომი რაღაცნაირად განაწყობს, ასე ვთქვათ, ისეთი მოქმედებებისკენ ნავთობ კომპანიებს, რომ აი რასაც მინდა იმას გავაკეთე. რატომაც არა. ეს არის მძრავლი კომპანიები, ხა ყველას მოგეხსენებათ, შეიძლება სარეკლამო მიმართულებაზე. ყველა მიცის ეს კომპანია, რომელი კომპანიებზე გვაქვს საუბარი, სხვილი ნავთობ კომპანიები, რომლებსაც პროდუქტი შემოაქვთ. კიდევ ერთი რაღაცა მინდა რომ ვთქვა. რომ ხედავთ სხვადასხვა სხვილი ნავთობ კომპანიებში ფასი გაცილებით მეტი არის ვიდრე წვილ პატარ-პატარა ქსელში. ანუ შეიძლება ვივარაუდოთ რომ იმ ქსელში საწვავის ხარისხი დაბალია, ფასი დაბალია. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ იმათი შემოტანილი საწვავი იმ პატარ-პატარა ბენზინგასამართ სადგურებში მარაგდება და ანუ რატო გამოდის რომ იმ დიდ კომპანიებში არის ფასები მაღალი. საინტერესოა. ხო, ისინი არ არიან ნავთობ იმპორტიორები, ნავთობ იმპორტიორი არის საქართველოს ხუთი კომპანია. ვისოკოტრონიუმ ჯორჯია, სოკარი, რომპეტროლი, ლუკოილი და ერთი არის და საერთოდაც ხარისხი თუ შეესაბამება ფასებს. ეგ ცალკე დათოვი საუბრებს მაქსაგეთთან დაკავშირებით. მინდა დავამატო ერთი რამე. როდესაც ჩვენ საუბრობთ აქციზის ფასის მომატებაზე, როდესაც ფასის ფასმა მოიმატა, ეს მოიმატა მხოლოდ და მხოლოდ მომხმარებლებისთვის. ანუ რის თქმა მინდა მე. როდესაც დაუწეს ეს აქციზის ფასი გაუზარდეს ნავთობ კომპანიებმა გაზარდეს საწვავის ფასი. ანუ ნავთობ კომპანიებისთვის კი არ გაუზდიათ აქციზის ფასი. ყველა ჩვენთაგანისთვის გაზარდეს. ეს არის მიდო არაპირდაპირი გადასახადი აქციზის გადასახადი. არაპირდაპირი გადასახადი არის აქციზის გადასახადი, როდესაც დაუშვათ ბენზინზე 18 თეთრით მოიმატა და კომპანიებმა 18 თეთრით მოუმატეს გადასახადს. და ეს ყველა ჩვენთაგანზე აისახება. ანუ გამოდის რომ კომპანიებს კი არ მოუმატეს, მოგვიმატეს ჩვენ. მოქალაქე. ერთი საკითხი მინდა, ერთ საკითხზე მინდა რომ ვისაუბროთ. თუ სახელმწიფო ცდილობს იმას რომ ბიუჯეტი შეავსოს აქციზის, ანუ ბიზნეს ოპერატორებს დაუწესოს აქციზის გადასახადი, ბიუჯეტს ისევე ჩვენი ჯიბეებიდან ავსებს გადასახადის გადამხდელებისგან, ესე რომ ვთქვა. იმიტომ რომ იმედას საუბარსაც გავაგრძელებ, აქციზის გადასახადი არის არა პირდაპირი გადასახადი, პირდაპირ ვთქვათ და პირდაპირ პროპორციულად აისახება ჩვენს ჯიბებს, ანუ თითო ლიტრ საწვავზე სავარაუდოდ კი არა და ნათელია ფაქტი, თითო ლიტრ საწვავზე ჩვენი ჯიბებიდან ვიხდით 18 თეთრს. 18-დან 24 თეთრამდე. 18 თეთრით მეტ. 18 თეთრი იყო ამ დროს, როდესაც ეს მონაცემები შეგროვდა, ეს იყო ოქტომბრის ბოლო, მაგის შემდეგ კიდევ მოხდა ფასების მომატება ქსელში და ტენდენცია ისეთია, რომ მატებისკენ მიდის ეს ფასები. რამოდენიმე კომპანიამ თითქოს და რაღაც გააიაფა საწვავზე ფასი, ალბათ იმიტომ რომ მიიზიდოს ეს ხალხი, სადაც უკვე ძვირი არის იქ რომ არ მივიდნენ და კლიენტების მიზიდვა მოხდეს მათთან. მაგრამ საერთო სტატისტიკა როგორიც არის ამ სხვილ ნავთობგასამართ სადგურებთან, რომელიც ძალიან მრავლადაა საქართველოში, ბენზინის ფასები იმატებს. და დავით, ხარისხი რამდენად შეესაბამება? აი ხარისხი წეხნაც თქვი რომ ის ხარისხი რაც საქართველოში შემოდის საწვავი, ახლოსთან ვერ მიდის იმ საწვავთან რომელიც ევროპაში არის მაგალითად ხომ სოფლიო სტანდარტებით. მაგრამ ნებისმიერ სადგურზე, ავტოგასამართ სადგურზე, სადაც არ უნდა მიხვდეთ, როგორც გიომაღნიშნა, არის სხვადასხვა ფასები. ეს არაბრენდირებულ კალონკებზე, ასე რომ ვთქვათ, გასამართ სადგურებზე უფრო იაფი ფასი არნიშნავს იმას, რომ საწვავი არის რაღაც განსხვავებული ხარისხის, ან რაღაც უფრო დაბალი ხარისხის შედარებით. უბრალოდ მაგ სხვადასხვა მინარევების ხარჯზე ხდება ამ საწვავის გამდიდრება იმ ტენდენციამდე, რომ მივიდეს მაღალი ხარისხის ბენზინზე, რაც თავისუფლად უკვე უარყოფითად აღინიშნება ავტომანქანებზე, იმიტომ რომ უზიანდება ცალი ნაწილების შესაბამისად და ამიტომ თუმე ფიქრობს რომ ას ეკონომიური ბენზინის ჩასხმით ჯიბეს უფრთხილდება, ძალიან ცდება იქიდან გამომდინარე რომ მე მანქანა უწევს გასაკეთებელად რა, უფრო ხშირად ვიდრე მაღალხარისხიანი საწვავის ჩასხმით მოხდებოდა ეს ყველაფერი. ასევე გიორგიმ სწორად აღნიშნა რომ ეს იმპორტიორების მიერ შემოტანილი საწვავი, რომელიც შემოაქვთ ამ კომპანიებს, თავიანთ სადგურებზე იყიდება მაღალ ფასად, ხოლო შემდეგ გადამყიდველები, ასე რომ დავარქვათ, ყიდულობენ იგივე საწვავს, იგივე ფასად და ყიდიან შემდეგ უფრო იაფად, ხო? აქ ხო რაღაც ლოგიკური ის უნდა არსებობდეს, ხო? თუ იმ კომპანიას იგივე საწვავი ძვირად ყიდის, ანუ უჯდება ძვირი.
ეს პატარა კომპანია იგივე საწვავს იაფად როგორ უნდა ყიდიდეს, ხო? აქ უკვე ისეთი თემა არის, რომ იკვეთება კარტელური გარიგებები რამოდენიმე სიტუაციაში. მე როგორც აქციაზე აღნიშნავ, კიდევ განმეორდები, რომ ეს უკვე არის სახელმწიფო შესაბამისი სტრუქტურების თემა. დაინტერესნენ ამ ფაქტებით, გამოიძიონ თუ გამოსაძიებელი არის, რაც არის, უფრო სპეციფიკური ხალხი უჭირდება მაგას. Და მიხედონ რა ამ საქმეს, იმიტომ რომ ეს ისეთი თემა არის, სახელმწიფოს თითოეულ მოქალაქეს ეხება და მოქალაქეებზე ზრუნვა კიდევ სახელმწიფოს პრეროგატივაა. იზრუნონ ჩვენზე. ერთხამეს ბოდიშკი ხიგიო აღნიშნავ და ხაზგასმით ვიტყვი, რომ ჩვენ არც ერთ ჩვენთაგანი არ ვართ რომელიმე პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, ვემიჯნებით ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას, ჩვენ ვართ რიგითი მოქალაქეები, უპარტიოები, ასე რომ ვთქვათ, და ეს ისეთი თემა არის, რომელსაც პოლიტიკა არ ჭირდება, არც პოლიტიზირება არ უნდა ამ თემას, იმიტომ რომ ისედაც პოლიტიზირებულია საკმაოდ რა საწვავის თემა. როდესაც სახელმწიფო აქციზის გადასახადით ჩვენ თითოეულ მოქალაქეს, როგორც იმედამ აღნიშნა, ჯიბიდან გვაცლის 20 თეთრს თითოეულ ჩასხმულ ლიტრზე. და მეაქვს ეს ისევ ბიუჯეტში, რათა დაუბრუნდეს ისევ ხალხს, როგორც მაგენ იძახიან, მაგრამ ხალხს რა უბრუნდება და რა არა, ამას თითოეულ ჩვენგანი ხედავს. კიდევ ერთი რაღაცა მინდა რომ ვთქვა. 10-ის, ანუ ჩვენი აქციის შეკრების, ანუ მიზეზი რაც იყო და მდგომარეობა, ანუ რატომაც შევიგებ, ეს იყო აი მართლაც რომ ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია საწვავის ფასმა, უბრალოდ ცხოვრება შეუძლებელია ელემენტარულად რო ვთქვათ. იმიტომ რომ თითეული ადამიანი, თითეული ჩვენი თაგანი, რომელიც რაღაც კონკრეტულ ნიშნულზე იყო ხელფასების თვალსაზრისითაც, თუნდაც ან საწვავის ჩასმის თვალსაზრისითაც, ჩვენ საწვავს ფაქტობრივად ვეღარ ვასხამთ. იქიდან გამომდინარე, რომ უდიდესი პრობლემის წინაშე ვართ. ხალხი, ანუ ჩვენ, ჩვენი საზოგადოება, ჩვენ ჯანმრთელობას უხდებიან და უსურთ, რომ ფეხი ჩვენი ჩვენი საზოგადოება, ჩვენი საზოგადოება იმდენად ჯობია ალტერნატიული, ანუ ჩვენ კიდევ ვაბობთ ისეთ რამეს, რომ ეხლა რაზედაც მინდა რომ გავაგრძელო საუბარი. თუ არსებობს პრობლემა, უნდა იყოს ამისთვის ადამიანთა აზრი, ადამიანთა მობილიზაცია, ადამიანს უნდა ქონდეს გამოხატვის უფლება, ну, რა თქმა უნდა, ამაში შეზღუდულები. და სურვილიც. სურვილიც, რა თქმა უნდა, ну, გამოხატვის უფლებას ჩვენ პირდაპირ ვთქვა, არავინ არ გვიზღუდავს, იმიტომ რომ იქ ვიყავით, შეიძლება ჩვენი უსაფრთხოებაც დასული იყო. და რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი რაღაცა მინდა თქო ნებისმიერ ქუთაისეს, ნებისმიერ ქართველს, რომ მოგიწოდებთ ყველას, ოდესაც არსებობს რაიმე საკითხი, რაიმე პრობლემატური საკითხი, რაც ჩვენ გვეხება, რაც ჩვენ საქართველოს, ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ქალაქს ეხება, ძალიან თქოთ ყველას, რომ მოგიწოდებთ ყველას, რომ ნებისმიერ რაღაცას გამოდით, დავდგეთ ერთმანეთის გვერდში და იქნებ რაღაცა ჩვენი კონკრეტული მოთხოვნით, ასე ვთქვათ, შევძახოთ მთავრობას და შევასმინოთ მთავრობას, რომ ეს საკითხი არის მოსაგვარებელი და საბოლოო ჯამში ჩვენ კონსტიტუციაში რო წერია, რომ სახელმწიფოს წყარო არის ხალხი, რეალურად ეს აუხსნათ მათ, რომ ჩვენ მათი წყარო ვართ და უჩვენოთ, რომ ეს არაფერი არ გაკეთება საბოლოო ჯამში და უჩვენოთ ქვეყნის და მოქალაქეების გარშემო არაფერი აქნება, ეს ფაქტი ნათელი არის, ხო? მაშინ რა თქვი და ჩვენ ხელისუფლება, რომელიც ხალხის გვერდში არ დგას. ძალიან კარგი გზავნილია ორშაბათისთვის, იმედამ აქციის შემდგომ რამე კონკრეტული გამოხმაურება რომელიმე, სწორედ ვთქვათ, მაღალი ეშალონებიდან ხომ არ ყოფილა, ან ჯერჯერობით არ ყოფილა და ჩვენ არც ველოდებოდით ამ ერთი აქციიდან რამე შედეგი ჩვენ მიგვეღო, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ეს იყო ასე რომ ვთქვათ პირველი აქცია ქუთაისში, რომელიც ჩატარდა ამ თემასთან დაკავშირებით და ჩვენ შევეცდებით, რომ კიდე გავაკეთოთ მსგავსი აქციები. ჩვენ არა ვართ იმის მომხრე, რომ რაღაც რადიკალურ ზომები გადავდგათ და რადიკალებში გადავიდეთ ამ აქციებით. უბრალოდ ყველანაირად შევეცდები ჩვენ კანონის ფარგლებში, რომ ჩვენი ხმა მივიდეს სახელმწიფომდე. ნუ ახლა არ მინდა რაღაც პოლიტიკურ ჭრილში გადავიტანო მსგავსი რაღაცა, მაგრამ როდესაც აქტ ნათქვამი ხელისუფლების წარმომადგენლებს გავსი რაღაცა, რომ ჩვენ არ ვიცოდით თუ ხალხს უჭირდათ, გეუბნებით ბატონებო, რომ ხალხს უჭირს. ვიჭირს და მოხედი. ნამდვილად უჭირს ხალხს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა ხალხისთვის. და ჩვენ თხოვნა იქნება, რომ გაითვალისწინოთ მithumetes, აი როგორც ჩვენ ვიცით, 13-ში გეგმება პარლამენტში განხილვები იწყება უკვე მომდევნო წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით და შესაძლებელია, რომ ეს გაითვალისწინონ და ამ აქციზის დაუშვათ გადასახადის შემცირებასთან დაკავშირებით იმშიერო. ალტერნატივებიც მოიფიქრა. დიახ, დიახ, რომ იმშიერო ამასთან დაკავშირებით. შემდეგი ქმედება, შემდეგი. შეიძლება ვიღაცა კითხვას დასვას, რომ აი, ნუ თუ სახელმწიფომ საიდან უნდა ამოიღოს ეს ფული, რომ ბიუჯეტი შეივსოს და მომთეს ამ ყველაფერს ასა. მეგობრებო, მიმართავ ნებისმიერ წარმომადგენელს, სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენელს და ვიტყვი, რომ გარდა
იმ მოქალაქეებიდან, ვისგანაც ეხლა იმ აქციის გადასახადს იღებთ, ნებისმიერ მომენტში შეიძლება რაღაცის შემცირების ხარჯზე შეიცვალოს ბიუჯეტი. სხვა რაღაცები მოიფიქრეთ, უფრო უკეთესი, უფრო ისეთი, რომ ადამიანს უბრალოდ არ შეეზღუდოს გადაადგილება და არ შეეზღუდოს ცხოვრების უფლება. ეს არის ჩვენი გზავნილი არის ეს, იმიტომ რომ ჩვენ ნამუშევარი გვაქვს ამ საკითხზე, კონკრეტი კაც ვიცით, რა საიდან რა მოდის. კიდევ ხალხს გაუსმენ, რომ პირველი ეს აქცია იყო საინფორმაციო, რომ ხალხსაც გაიგო რა სითხოვენ, საკითხი რა შემდგომარეობს და იქ არ იყოს რაღაცა ესეთი რაღაცა სისულელი მოთხოვნები. ინფორმირებულობა არის. პირველ რიგში ნებისმიერი აქციის არსი და მიზანი არის, რომ ხმა მივიდეს ადრესატემდე, ეს არის ადრესატი, არის სახელმწიფო და ასევე ამ ხმის, ასე ვთქვათ, დამძახებელმა ადამიანმა, მოსაუბრე ადამიანმა იცოდეს რიგით პრობლემაზე, რაზე საუბრობს და ჩვენ რაში გვაქვს, რა მოთხოვნას ვაგენებთ თავიდან ბოლომდე. და კიდევ ვამბობთ და კიდე ვიტყვი, რომ განმეორდები. ნებისმიერ დროს შეიძლება ალტერნატიული გზის მოპოვება, რითაც ხალხს, ადამიანებს, რომლებსაც უკიდურესად უჭირს ქვეყანაში, რომ შეუმსუბუქოთ ცხოვრება, ელემენტარულად ცხოვრება შეუმსუბუქოთ ხალხს. იმიტომ რომ ვამბობ, საწვავის გაძვირების შემდეგ უკვე გაძვირებულია სამომხმარებლო პროდუქტი, გაძვირებულია მგზავრობაც, მით უმეტეს იმისა, ნელა ეტაპობრივად გაძვირდება ყველაფერი. ასევე საცხებს საპოხი მასალების გაძვირებულია და ეს ყველაფერი თავიდან მოვლოდ კონკრეტიკი თუ არ ვისაუბროთ, უთიერთ პროპორციულია საწვავის გაძვირებიდან გამომდინარე. შემდეგი აქციაც ხომ არ გაქვთ ჩანიშნული, ან საზოგადოებას რომ მოუწოდოთ რომ მათი ჯერჯერობით შემდეგი აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია, ეს უკვე გავიგეთ იმედია შევთავაზოთ. ნუ ქუთაისთან კიდევ ვიტყვი, რომ ოდითგანვე ქუთაისი გამოირჩეოდა ჩემ უკარგო არა, ასე ვთქვათ, სამოქალაქო აქტივიზმის ფარგლებში ნაკლები აქტიობით. მაგრამ ყველას მოგიწოდებთ, რომ გამოდით. აქ არაფერი არ არის სიცხვილი, აქ არავინ არავის არ იმუქრება, აქ არც პოლიტიზირებულია ეს აქცია, პირიქით, ჩემი თხოვნა იქნება, რომ მოვიდეთ, ჩვენ ვართ სუფთა, თავისუფალი, კანონმორჩილი ადამიანები, ვინც ვითხოვთ უბრალოდ, რომ რაღაც ელემენტარულად ჩვენს ქვეყანაში ვარ წავიდეთ ემიგრაციაში და ვარ მოგთეს ჩვენი ოჯახების დატოვება, ჩვენ ქვეყანაში ვიცხოვრობ და ვიყოთ სრულფასოვანი ადამიანები, ვიდრე ეხლა ვართ ამ გაჭირვების ფონზე. დავით, მგონი რაღაცეც დამოკიდებულია. შემდეგი აქცია ჯერჯერობით არის გეგმება. ველოდებით სახელმწიფოს მხრიდან კონკრეტულ ნაბიჯებს. ეს აქცია მოიხსენება 1-2 დღის უკან იყო. ეს მოკლე შუალედი მაგათთვის არაფერს არ ნიშნავს. ზოგ შეიძლება ვერც გაიგო ეს ყველაფერი, რო ქუთაისში რაღაც მოხდა. ასევე ამის აღსანიშნავად მინდა ხაზგასმით გაუსვა ერთ ფაქტს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ერთადგომას. ეს უნდა ჩატარებულიყო რამოდენიმე ქალაქში ეს აქცია. რამდენადაც ჩვენ თბილისთან ქონდა ურთიერთობა ბათუმთან, რუსთავთან და ეს იდეა რომ სოციალურ ქსელში რომ გაჟღერდა წარმოვიდა თბილისის ჯგუფიდან, ფეისბუქზე გავრცელდა ეს რაღაცა, ქუთაისშიც შეიქმნა ანალოგიური ჯგუფი, თითოეული ჩვენთანგანი ვიყავით რა, მაგ ჯგუფში სხვა ჩვენთან ამ მოქალაქეებთან ერთად დაიგეგმა რაღაც აქცია. ჩამოვყალიბდით საერთო დროზე, ათრიცხში. კი ბატონო, რა თქმა უნდა, საერთო მიზანი და ხო საერთო მიზანი იყო და ეს სრულიად აპოლიტიკური თემა არის, რომელიც თითოეული ჩვენთანგანს ეხება, გინდა პოზიცია იყოს, გინდა ოპოზიცია იყოს. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, რომელიმე მხარეს მიწერა ან რამე პოლიტიკური იარლიყის მიკვრა არის სრულიად გამორიცხული, ხო? იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ყველა უცხოვრობთ. გინდა ოპოზიციის მხარე იყოს, გინდა პოზიციის, გინდა შუაშისტი იყოს. არა აქვს მნიშვნელობა. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ეს აქცია არანაირი პოლიტიკური არ იყო, მაგრამ როდესაც უკვე ეს აქციის ჩატარების თარიღი მოახლოვდა, თბილისიდან დაიწყეს გარკვეულმა ძალებმა დარეკვები, მიწერები, მოწერები, თავისასარგებლოდ გამოყენების ცდელობა არ ყოფილა, უბრალოდ რაღაცის ან ვიღაცის სასარგებლოდ გამოყენების ცდელობა იყო, რომელსაც საქმეს ჩაუხედავი ერთი შეხედვით შემოსული ჯგუფში ადამიანისთვის რაღაც მანიპულაციის საშუალება ძალიან იზრდებოდა ამსვლებით, ხოლო იმ ხალხისთვის, ვინც ღრმად არ ჩახედული ჩვეულებრივ ამ პრობლემის საწყისებში და გვაქვს კარგად გაანალიზებული, ასეთი ადამიანი ამერი სულებით ვერ მოტყუდება რა, ელემენტარული, ყველაზე მინიმუმ რო ვთქვათ. იყო თბილისიდან მოწოდებები, რომ შეგვეცვალა აქცია, შეგვეცვალა რა, გაგვეუქმებია, გადაგვედო, არჩევნების შემდეგ ჩაგვეტარებია. მიზეზი იყო ეგეთი, არგუმენტი იყო ეგეთი, რომ მოხდება აქციის პოლიტიზირება, ეგ ერთი არგუმენტი. იყო მცდელობა, რომ არავით არის მცდელობა არ ყოფილა, იყო წარმოდგენილი, იყო ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი იმ დღეს ჩვენთან მოვიდა, მაგრამ ჩვენ მას აუხსენით,
დავილაპარაკე ჩვეულებრივად, როგორც რიგით ქუთაისელი ქუთაისელს, ადამიანი ადამიანს, ვუთხარით, რომ ეს აქცია ტარდებოდა ნებისმიერი პოლიტიკისგან შორს, ამიტომ თუ ის გაჩერდებოდა იქ, როგორც რიგითი ადამიანი შეეძლო გაჩერებულიყო, მაგრამ მას არ ჰქონდა იქ ყოფნისას დაეფიქსირება და თავისი აზრი პოლიტიკური რაღაც მიმართულება მიეცა ამსხელობისთვის, იმ ადამიანმა მოისმინა, ჩვენი ცოტახანი გაჩერდა ჩვენთან ერთად და წავიდა სახელის დაგვარის და სახელებისგან და პარტიისგან თავშევიკავით. ხო, კი ბატონო, მეები რაღაც მიყავი, რომელიც მე და დათო ვიყავით, ერთად ვისაუბრეთ, აუხსენი მდგომარეობა და თავიდანვე რომ ამ აქციას ჩვენ თავიდან მიზანი ჰქონდა არანაირ პოლიტიკასთან კავშირში არ ყოფილიყო, უბრალოდ ყოფილიყო სოციალური მოთხოვნა, ამ სოციალური მოთხოვნის გაჟღერების ფონზე, თუნდაც რომ რაიმე ფორმით რომ ვინმეს რომ ეს პოლიტიზება მიეც ამ აქციის არ გინდოდა და დიდი ბოდიში მოუხადეთ ყველას. ხო, ყოფილობა გამოიწვია მასში, ეს მეჩვენა. არა, არა, როგორც იყო ან გაგებით მოეკიდა ამ საკითხს. როგორც გეკადრება, ხო? რა თქმა უნდა, როგორც გეკადრება, ქუთაისის სულ გამოირჩეოდა ასე მაღალი შეგნებით, საზოგადოებრივი აზროვნებით და სახელმწიფოებრივი აზროვნებით. ამიტომ იმ ადამიანის ხრიდანაც ჩვეულებრივად მიიღო ეს მოვლენა, კი ბატონო, თქვენი ჭირიმე ბიჭებო, გაგვეცალა, მშვიდობიანად წავიდა, ზრდილობიანად ყველაფერი. კი ბატონო. ასევე ეს ფაქტი იყო ძალიან ცუდი, რომ თბილისიდან იყო ზარები, მითითებები, რაღაცეები, რომ ჩვენ აქცია გადაგვედო, მაგრამ ჩვენი დაჟინებული თხოვნით, ვინც ორგანიზებას უწევდით ამ ყველაფერს, ჩვენ ინიციატივის ხარჯზე, რა თქმა უნდა, და არავითარი რამეძალა ჩვენს უკან არ ყოფილა, ჩვენ უკან არ დავიხიეთ და ეს აქცია დანიშნულ დროს მაინც ჩავატარეთ. და რაც თავარია იმედა დაასრულდა მშვიდობიანად. კი ბატონო, მშვიდობიანად, არანაირი ექსცესი არ ყოფილა. ჩვენ თვითონვე მივედით პატრულთან, გავაფრთხილეთ ისინი აქციის თაობაზე, მოვითხოვეთ, რომ მათი მხრიდან ყოფილიყო გარანტირებული ჩვენი კონსტიტუციური უფლება, რომ მშვიდობიანად ჩაგვეტარებინა ეს აქცია და დაცვა ვთხოვეთ მაგათ უსაფრთხოების ზომების გათვალისწინება ვთხოვეთ. ასევე მქონდა ურთიერთობა პარლამენტის დაცვასთან, მაგათთან შევათანხმეთ ჩვენი სამოქმედო გეგმა, სად როგორ არანაირად უნდა ყოფილიყავით. ანუ ეს ყველაფერი ძალიან დიდი მცდელობისა, გარკვეული პირებისგან, სავარაუდოდ ვიღაც ვიღაცების ინტერესებს შედიოდა ეს აქცია, რომ გადადებულიყო და მე ვფიქრობ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ აქციის გადადება უფრო იყო პოლიტიზირებული ამ აქციის, ვიდრე ამ აქციის გადაუდებლობა იქნებოდა და ჩატარებული. ეს არის მთავარი მესიჯი, რაც ჩვენ გვინდოდა გაგვეჯღერებინა და რაც მოხდა და ჩატარდა. ბევრმა ადამიანმა გაიგო, ვინც იქ იყო მოსული ქუთაისისთვისაც, ასე რომ ვთქვათ, ამ ტიპის აქციაზე, რომელიც სოციალურ ქსელში იგეგმება, ის რაოდენობა, რაც მოვიდა, კარგი რაოდენობა შეიძლება, მე ვთქვა პირადად, მე მაგასაც არ ველოდი თუ მოვიდო და მაგდენი ხალხი. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ ქალაქელებს. ასევე ხონიდან იყვნენ ჩამოსულები, მადლობა ყველას. სანტრედინიდანაც იყვნენ ჩამოსულები და ეს აქცია რო ყოფილიყო უფრო მასშტაბური, თავისი ფორმებით რომ არ ყოფილიყო გარკვეული პირების მიერ ცდელობები და რაღაც რაღაცების შეცვლის ცდელობა, რაღაც მოახერხეს, რაღაც ნაწილი ჩამოგვაშორეს ასეთი საუბრებით და ზარებით, იქნებოდა ეს უფრო ფართო მასშტაბიანი აქცია მთელი საქართველოს მასშტაბით, რაც თავარია შვიდობიანი აქცია, არ იქნებოდა არანაირი დესტაბილიზაცია, არანაირი 90-იანების გახსენებები და ასეთი საუბრები ფიგურირებდა ჩვენ და მათ ურთიერთობაში. ჩვეულებრივად ჩატარდებოდა ყველაფერი კანონის ფარგლებში, ისე როგორც ჩატარდა, რაც სიუჟეტებში და ჩანს, იქ ყოფმა ხალხმაც ნახა, სახელმწიფოს ხრიდანაც არ ყოფილა არანაირის ხელის შეშლა ამაზე და არავის არ დაუფიქსა. ხო, რა თქმა უნდა, მაგასაც ესეც ხაზი გავუსვით საუბარში, რომ ეს გამოხატვის უფლება ჩვენ არავის ჩვენთვის არ შეუზღუდია. პირიქით, პირიქით ჩვენს უსაფრთხოებას სამთავრობო სტრუქტურის წარმომადგენლები, ანუ ეს სამართალდამცავებს გულისხმობ, იცავდნენ ჩვენს ასე ვთქვათ გამოხატვის უფლებას. აბსოლუტურად, როდესაც ჩვენ ლოკაცია, მადლობა მათ ამისთვის. ლოკაცია შევარჩიე ჩვენ, აგერ დათომაც აღნიშნა, შეუთანხმეთ პირველ რიგში პარლამენტის დაცვის სამსახურს, მან და აბსოლუტურად არანაირი. ასევე მადლობა მინდა უთხრა სამართალდამცველებს, რომლებიც მობილიზებული იყვნენ მან და უსაფრთხოებას იცავდნენ, მიუხედავად იმისა, რომ მსგავსი რამე არც საშიროება ყოფილა და არც ექსესებს არ ქონია ადგილი. მე მინდა შევეხო კიდე რაღაც დავამატო პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ნები თუ უნებლიეთ, რაღაც დოზით მაინც ჩართული ვართ პოლიტიკაში. ასე მიგვაჩვიეს ჩვენ ხელისუფლებებმა. ესე გამოდის. პოლიტიკურად ნეიტრალური ადამიანები, მაგრამ მე მინდა გავმიჩნო უფრო ხაზი გაუსვა
ამ კონკრეტულ აქციას არანაირი აბსოლუტურად არანაირი არ აკავშირებს პოლიტიკასთან. ეს არის ყველა ჩვენთაგანის გასაჭირდა გამომდინარე და რატომ მინდა ამას ხაზი გაუსვა? იმიტომ რომ ყველა ვინც რამე პროტესტს გამოთქვამს და რამე ქუჩაში გამოვა თუ სხვადასხვა საშუალებით გამოთქვამს, ყველას რატომღაც აწებებენ. კი ბატონო, ყველას რატომღაც დიახ, ყველას პოლიტიკური შიშია, პოლიტიკის შიშია, პოლიტიკური იარლიყი შიშია. ხო, რატომღაც აწებებენ. ეს არის ჩვენი პოლიტიკური იარლიყი. და შეგიძლიათ გადავცემთ. გაჩუქებთ. კი ბატონო, ეს არის პოლიტიკური იარლიყი, რომელსაც ჩვენს პოლიტიკური იარლიყი რა თქმა უნდა. გადმოცემთ. კი ბატონო, ჩხალებში პოლიტიკური იარლიყი. ასე რომ სრულია, სრულიად მართლა ჩვენ გაგვაერთიანა მხოლოდ და მხოლოდ ჩვენმა გასაჭირმა, რომელიც ყველა ჩვენთაგანს გვაქვს. ესე იყო ჩვენი მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი მიზანი. და დაახლოებით რა დროის განმავლობაში ელოდებით რაიმე სახის რეაგირებას და როგორ განპირობთ, ანუ იქნება განპირობებული თქვენი შეხვედრები, თქვენი ნაბიჯები? როგორც დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, თავშიდაც კიდე არ მინდა რაღაცა ისეთ გამომივიდეს რაღაცა ეს პოლიტიკას ვეხები, მაგრამ გამომიჯდა პოლიტიკას ჩემი საუბრი და როგორც თქვენს ტელევიზიების ეთერიდან რომ ჩვენ ისინი გვეუბნებიან, მოხედავს ხალხს, მოხედავენ. თუ ამ საკითხის რაიმე ფორმით არ იქნება გადახედვა მაინც, შელობა, საუბარი, ჩვენ თუ სურვილი იქნება საზოგადოებისგან, ну, რა თქმა უნდა, ჩვენგანაც, ხალხის აქტივობა თუ იქნება, რა თქმა უნდა, დავაანონსებთ შემდეგ აქციასაც, ну, რა თქმა უნდა, ხალხის ნებიდან გამომდინარე, აქ ისეთი აქცია არ იყო, რომ ვიღაცისთვის დაგვერეკა და აბა შენ მოდი, აბა შენ მოდი. ყველა მოდიოდა თავისი ხით არმოსულა. ყველა მოდიოდა თავისი გასაჭირის გამო. თავის გასაჭირის გამო იქ მოვიდა, რომ ხო, საერთო გასაჭირი და ეს საერთო გასაჭირი მე მინდა კიდე მოუწოდებ ხალხო, გეუბნებით, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი სოციალური პრობლემიდან გამომდინარე გამოწვეული ყველაფერი, რასაც საუბრობთ, თორე იქ არავის არ დაგვირეკია, აბა შენ მოდი, აბა შენ არ მოხვიდე, აბა შენ დადიქი, აბა შენ გაიარე, ფიქრ არავის არ გითხია. იქ იყო სრულად აპოლიტიკური აქცია, რომელიც ემსახურებოდა სოციალურ ინტერესს. ვისაც გაწუხებს გავსი პრობლემა, მობძალე დავირეგით გვერდში. დავირეგით გვერდში. ხო, თუნდაც მოვიდეს იმ თავობის წარმომადგენელი მოვიდეს, დადგეს ჩვენ გვერდში და გითხრას, რომ მოდი, ო ღიათ, რა თქმა უნდა, საკითხები მოვიდეს ჩვენთან, გვესაუბროს. ოღონდ კი არ გამიმართოს ეს აქ რაც წერია ზოგადად და რაზეც ჩვენ საუბრობთ. გამართლება კი არ მოუძენოს, სხვანაირად ჩვენ არ შეგვიძლიაო. იპოვოს ალტერნატივა. თუნდაც იმ დარგობრივი კომიტეტის წარმომადგენლები, ვინც არიან პარლამენტში, დარგობრივი და ეკონომიკის კომიტეტის წარმომადგენლები, გამოვიდეს, დაგველაპარაკოს და გვითხრას კონკრეტულად, რა გზები არსებობს იმისთვის, რომ ჩვენ არ ვიყოთ სიღარიბი და სიღატაკეში. ნუ ღარიბები ვართ, მაგრამ რა გადავარდეთ სიღატაკეში, ასე რომ ვთქვა და. კიდე გეუბნებით, მეგობრებო, თანაქალაქელებო და მთელ საქართველოს მიმართავ რა, ვინც ახლა ჩვენ ახლა ვიყურებს. ამას ხშირად იმიტომ ვიმეორებთ, რომ ვიღაცას ეშინია პოლიტიკის. ჩვენ ვართ აპოლიტიზირებული ხალხი, აპოლიტიკური ხალხი, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ გამოდივართ ჩვენი სოციალური პრობლემებიდან გამომდინარე. ეს არის ჩემი საქმე. და ეს არის ჩემი გზა. თავისუფალი, გურცფელი ადამიანები ვართ, არაფერს არ ვაკეთებთ დაფარულად და არაფერს არ ვაკეთებთ ვინმეს სასარგებლოდ. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს ჩვენი სახელმწიფოს სასარგებლოდ და ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ, რომ უფრო მეტი შეძლებულები ვიყოთ, უფრო მეტი რაღაცის გაკეთების საშუალება გქონდეს და მოძრაობის საშუალება და ასე ვთქვათ, რეალიზების საშუალება უფრო გქონდეს. არსებობის. ხო, ასე, აი, ელემენტარული არსებობაზე რა თქმა უნდა. საუბარი, თორე იმაზე არ არის ნანა აქ საუბარი, რომ სიტყვაზე ჩვენ შარმელ შეიხში წავიდეთ ან რაღაცა იქ მოინახულოთ, ანუ მაგიც კი არის რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ჩვენ თვითონ შრომობთ, არ გავდივართ ჩვენი ქვეყნიდან და არ გვინდა ემიგრაციაში წასვლა იმის გამო, რომ ჩვენ გვინდა რომ ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ საქართველოში ვაკეთოთ ის კეთილი საქმე, რაც სამომავლოდ ჩვენ ქვეყანას გამოადგება. მოკლედ, ძალიან კარგი გზავნილებია ორშაბათისთვის, რომელსაც ალბათ ყოველი დღისთვის დავისახავთ. კი ბატონო, ჩვენ მოგახსენებთ საზოგადოებას მიმართავ, თანაქალაქელებსაც და თქვენ ქვეყანას მიმართავ, თხოვნა იქნება, რომ თუ რაღაც კონკრეტული აქტივობა დაიგეგმება, ამ აქტივობაში შემოგვიერთდეს ჩვენ დედაქალაქიდანაც საზოგადოება, ბათუმიდანაც, რუსთავიდანაც, მთელი საქართველოს შემოგვიერთდეს და ყველა საკუთარ ქალაქში დაგეგმოს ეს მშვიდობიანი აქცია, რომელიც ასე ვთქვათ, ხელისუფლებას მოუწოდებს პრობლემის გარდაქმნისკენ და პრობლემის მოგვარებისკენ. და კიდე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. ქუთაისი არის და იქნება, რა ვიცი, ნაღდი ადამიანების და გამოყალიბებული ხალხის და სადგზელოც მოგიხდება ხა ისე მიგყავს თემა. რა, სადგზელოს არ ამბობ. უბრალოდ ვაჟღერე ჭეშმარიტებას იქნა გამომდინარე, მინდა რომ ყველამ ეს შეიგონოს ჩვენგან, რომ საბოლოო ჯამში ქუთაისის
იმედის, აი ქუთაისმა არ დაიხია უკან და ფაქტია რა. ქუთაისი არის გაუტეხელი ქალაქი, რომელიც ეს რამდენად კარგი მაგალითი უნდა აღმოჩნდეს სხვა ქალაქებისთვის. ძალიან მაგალითი უნდა აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ჩვენ არასდროს ჩვენ პრინციპებს არ ვღალატოთ. ჩვენ არასდროს უკან არ ვიხედთ ჩვენ ქალაქს, იმიტომ რომ ჩვენ თქვით სათქმელი, ჩვენ ხალხს მოუწოდეთ, რომ გამოვართ, ჩავატარებთ საპროტესტო აქციას, მიმართავთ მშვიდობიანი ფორმატით ხელისუფლებას და საბოლოო ჯამში ერთად გომით მივაღწევთ შედეგს. ეხლა რომ ჩვენ თარიღი გადაგვედო, აქცია რომ გადაგვედო, წარმოგიდგენიათ, მე რომ ამ პატარა ქალაქში ცხოვრობ და ვიღაცას აქციისგან მოუწოდეთ, ჩვენ ერთობლივად მოუწოდეთ, ყველა მოქალაქეებმა მოუწოდეთ აქციისგან და იქ რომ ჩვენ ვეუბნებით ხალხსო, არა, ხოდიში შესწორება შევიტან გიოსაუბარში, აქციისგან კი არ მოუწოდეთ, პროტესტის გამოხატვისგან, რა თქმა უნდა, უკაცრავად და საბოლოო ჯამში ეხლა რომ გვეთქვა რომ იცით რა ათში აქცია არ ტარდება, იმიტომ რომ ვიღაცამ რაღაცა არ იფიქროს. მეტი გასაჭირი ხალხო რა უნდა იყოს. ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა თითოეულ აქტივობაში, რომელიც ემსახურება ჩემი თქვენი და ნებისმიერი ადამიანის უკეთ ცხოვრებას, რეალიზებას, გვიგულეთ თქვენს გვერდით ამ ეტაპზე კი უნდა დაგემშვიდობოთ, თუ კი არ მიწყენთ რამე, თუ კვლავ გველოდებიან სტუმრები თავიანთ კუთვნილ დროს. წარმატებებს გისურვებთ და დაგემშვიდობთ, მოიქცაითა რომ შეხვდებით. უმესი მადლობა, რომ მე შევხვდებით და უკვე წარმატებებზე ვისაუბრებ და შევაჯერებ. უმესი მადლობა, რომ თქვენ დაინტერესდით ამ თემით. და გააჟღერეთ ეს ინფორმაცია, რათა საზოგადოებამდე ეს კონკრეტული მესეჯები მიგვეთ. ძალიან დიდი მადლობა და დროებით აგემშვიდობთ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დავით ჩალამბერიძე, გიორგი გოლესიანი, იმე და ონიანი გვსტუმრობდა. მე მათ დავემშვიდობე, თუმცა ჩემი და თქვენი ურთიერთობა რამოდენიმე წუთში გაგრძელდება. კვლავ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით, დამელოდეთ დროებით.